კოლეგებო, კორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ პირველ სხდომა, კენსახლის საკითხები გვაქვს პარლამენტის დადგენების პროექტი, თავმჯდომარის მოადგილედ სოზარ სუბარის არჩევასთან დაკავშირებით და გიორგი ბორსკის პარლამენტის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისა და დეოკუპაციის საკითხთან დაკავშირებით დროებით კომისიის თავმჯდომარედ არჩევის შესახებ. განსახილველი საკითხები, რაც განვიხილეთ, გადმოსული არის ახლა მესამე მოსმენა. რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, საპროცედურო საკითხთა წესების კომიტეტის მიერ წარმოდგენილი წინამოწვევის პარლამენტის განსახილველად წარდგენილი კანონპროექტების განხილვის პროცედურების გაგრძელების მიზანშეწონილობის საკითხი გვექნება განსახილველი, ასევე ინფორმაციის სახით უმრავლესობის წევრების მხრიდან უმრავლესობის გასვლის შესახებ გადაწყვეტილება. დიმიტრი ხუნდაძე, სოზარ სუბარი, გურამ მაჭარაშვილი, დაჩ ბერაია, დავით კაჭარავა, ზაალ მიქელაძე, ვიქტორ ჯაფარიძე და ეკა სეფაშვილი. შემდეგი საკითხი გახლავთ ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილედ საქართველოს პარლამენტის წევრების ლევან მაჭავარიანის, სალომე ჯინჯულავას, თონიკე ბერეკაშვილის და არჩილ ბერიძის არჩევის შესახებ ულოცავ წარმატებას. მეოთხე საკითხი რეგისტრაციაში უნდა გავავტაროთ საპროცედურო საკითხთა წესების კომიტეტის მიერ რეგისტრაციისთვის წარმოდგენილი საპარლამენტო ოპოზიციის წევრთა სია. გთხოვთ მხარდაჭერას, მადლობა. საპარლამენტო პოლიტიკური ჯგუფი ხალხის ძალის წარდგინება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილის თანამდებობაზე პოლიტიკური ჯგუფის წევრის სოზარ სუბარის წარდგენის შესახებ გვაქვს. ასევე მომართვა პარლამენტის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისა და დეოკუპაციის კომიტეტში წევრების გაწევრიანებასთან დაკავშირებით და თავმჯდომარედ გიორგი ბორსკის კანდიდატურის წარდგენა, რაც დღის წესრიგში შეტანილი არის. დასამტკიცებელი არის საპროცედურო საკითხთა კომიტეტის წარდგინება. ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კომისიაში წევრთა რაოდენობის და პროპორციების კოტებთან დაკავშირებით, გთხოვთ ამას დაუჭიროთ. ასევე კომიტეტის მიერ წარმოდგენილი კომიტეტებში პროპორციული წარმომადგენლობის კოტები ხელახლა დამტკიცება, ვინაიდან ხალხის ძალა ცალკე ჯგუფად გავიდა. დასამტკიცებელია ასევე კოტები მუდმივ მოქმედ საპარლამენტო დელეგაციებში, აქაც ხარდაჭერას. და ასევე გახლავთ პარლამენტის საპროცედურო საკითხთა წესების კომიტეტის მიერ წარმოდგენილი ოლქის დელეგატის ბიუროს ფუნქციების, ორგანიზებისა და საქმიანობის წესის, აგრეთვე დაფინანსების წესისა და ოდენობის განსაზღვრის შესახებ დებულება და გთხოვთ ესეც დავამტკიცოთ. მადლობთ, სხვა საკითხი. აქ არის ხაზინაძე. საორგანიზაციოს პირველი საკითხი დღის წესრიგში გადავა ნუსხის შესახებ დადგენილება და უმრავლესობის და ოპოზიციის სიების რეგისტრირება. საგებია. კი ბატონო, და ხაზინათა საბჭოს გადაწყვეტილება 4-დან 7-ით ჩათვლით, გთხოვთ რომ ესენიც დავამტკიცოთ. მადლობა. გადავინახოთ სტომათა დარბაზში.